ეს გიგლობ არამიძესთან გადავდივართ ახლა ის ახლახან შემოვარდა უცხოელის გამძერზე მდინარე რეაქციას ბატონო გიგლობ რა არის თქვენი მოთხოვნა რატომ ხართ და როგორ აფასებთ ჩვენი მოთხოვნა მინდოდა ვეთქვა რომ პარლამენტთან დგევართ თითქოს პარლამენტია მაგრამ აქ ახლა სავაჭრო დახლები გახსნეს უკვე ეს ხალხი ეს არის ყოველას არეხება მაგრამ ესენი არიან ისინი ვინც ხალხი მოატყუა საზოგადოება მოატყუა ქართველიერი მოატყუა პოლიტიკოსები მოატყუეს და ყველა მოატყუეს და კიდე მიაჩნიათ თავი დეპუტატებად თქვენ ბატონებო არ ახართ დეპუტატები თქვენ ერთი სახელი ქვიათ მაგრამ არ მინდა მე ტელევიზორში ეს სიტყვა ვიხმარო ჩვენ დგევართ იმიტომ რომ ამ თვალთმაქცობა ჩვენ მათ არ გავატანინებთ იმიტომ რომ კონსტიტუციის სრულება ეს ჩვენი აკვიატება კი არ არის ეს საზოგადოების მოთხოვნა რომ არ იყოს ისეთი პარლამენტი ისეთი უქნარა არაფრის მაქნისი კორუფციაში გარეული ხელის უფლება როგორც ამა დაამტკიცეს და გვინდოდა იყოს კონსტიტუციის სრულებით იქნებოდა და იქნება ჩვენ მივახცეთ ამას ისეთი ხელისუფლება რომელიც დღევანდელ ტერიტორიებს დროებით დაკარგულ საქართველოს ჭირდება რომ აღვადგინოთ.